და შაქარი ჯერ გაჭირდა და მერე საერთოდ გაქრა. ეს ჩვენი მეფუნდუკე ისე გათახლინდა, ისე გააძვირა ყველაფერი და რა უდაგდა, ჭამა ხომ კიდა, ხო კიდა ჭამა. კაცი აღარ დარჩა რომ გემრიელად ამოუნახოს წიწილი, თორე ადრე ამდეს გამედავდა. ვინც კაცად ვარგოდა, ყველას ჯარში უკრეს თავი. აბა, აქ ვინ დარჩნენ ნაძირლები, ოხრები, მუდრეგები, დეზერტირები? გაჩათვლახდა ხალხმა. ღმერთი დაივიწყა ხალხმა. ეტყობა ღმერთსაც დავავიწყო. სარეცოც მეუბედური, არა ამიტომ უანგარო სიყვარული ქრისტიანული მხოლოდ ნამცეცი რამოდენიმე დარჩენილი ნასუფლარიდან გამოიმეტა ჩემთვის და გამისტუმრეთ, რათა თავიდან ეკლიან მზაზე გულგატეხილმა ფეხში შველმა ვიწყო ტანტან. გაბზრულარ შენს კლავ გავეკ. მე ვიცნობ ამ კაცს, ჩაპალეტოა, განთქმული ქურდი და ავაზა კი. მასზე ამბობენ იტალიაში გაქურდული აქ ყველა ბინა, სახლი, თუ აგარა კი. კაცი წვევია სახელგანთქმული. მივიოდა წყველი პურის ნაჭერი და უთავაზოდ გემრიელი ერთი ფაგორი. გამომართვი ქურის ნაჭერი, ჭამე. თქვენს ნატიფ ხელებს სხივიად გაც რაღაც ნათელი. ნუ თუ თქვენც შემსავით მსახური ხართ მერპო მერისა. ო, ეს თითები შექმნილია მხოლოდ ღვთაებრივ სიმთაშერისთვის. მანდოლინაზე უგადიერ დროს ისე შინაბერა მეზობლებისთვის. ხის არაყი ქონდა საკახდახანალო. შახეთკე გაწმინდა, გაიქრები აქედან! პერსონაჟს მაგონებთ რომელიღაც ცნობილ დრამიდან. თქვენ სცენა გიხმობთ, გონ დაკარგული მაყურებელი უნდა განიცდიდეს თქვენ დამიტრფობას. მართლაც ბავშვობაში ვაპირებდი თითქოს მსხიო ფოფას. არც ახლა არის გვიან, თქვენ რამე შუგზე უნდა წინამდეთ. ოი, კონსოლეტა, ხველი რო ქონდა გადამალული, გამოიტანია მისეთაც. ხველს პური უნდა მისაყოლებლა თეთრი ფუნთულა, ეხლა მე მოგინდა მოეთრი აქ პური საიდან. ვაიდე ქონდა ნიშო პატარა. მამა, რაღაც ვიბავე. Thank you.
შეგვაწვეტინეს ამ უზრდელებმა სიმღერა თქვილ. ახლა გიწავალ. და თქვენ სახლში დაისადგურებს კვლავ თბილი ძილი. ახლა მიდიხარ ამ დროს ქუჩაში? გარე? ჯარის კაცები ნადირობენ და პირებზე, სადაც ნახავენი კმოხლავენი მუღეთურებს. ყველაკარი ჩაჩარაზულია, ამ დროს არავინ გამოდის გარე. რაც მჭირდებოდა ორჯერ მეტი მივიღე თქვენგან. რომერთი გვარავდეთ? მე მასწავლებით ყოველთვის. ყველგან. დაჩით, გადააგენეთ ეს ხამე ჩვენ. არა! არა, სულ დაჩით! გადავატანოთ ზოგალიერ გამართლია! თქვენთან თუ დარჩი, მოგაყენებთ ორივეს ზიანს. გაუყოთ მერე, იქნება მერე უკეთესი ჟამიც მოვიდეს, ა? და რომ გაქცეს ვინმე? ჰემი დაიჭებს, ისე დაგვალავთ, ვერ დიპოვით ჩვენც რომ მოგვიდეს. სადაში? სადაში ჩავალთ? გავისუსებით თაგვების დარა, იქ მაღლა, და უყოციათ ერთმანეთ. ჩვენ აქ ვიქნებ, ცოცხლი, წყნარო. და თქვენი სახლი თბილ მყუდრო კუბოდ გადაიცელა. დავხედათ, ასეა. არის საზღვარი, რომლის დარღვევაც მოკვდათათვის აკრძალულია. და ამიტომაც ყველა სული მოაზრო, მარტო სული. არის საზღვარი, რომლის დარღვევაც მოკვდათათვის აკრძალულია. აკრძალული! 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 აი საზღვარი, რომელიც სხვადასხვა კონტაქტის აკრძალულია, და ამიტომაც ყველა სულ ფული მოვა. Simon, touch it.
დავაბიო ველოში. ხალი ჩავალო. აი, მე ბიბილა. მაგრამ ის თვითონ. ესპინდა მამა. ამ სიკტრის სიხმერთმა დამინდა და თქვენი თავი გამომიგზავნა აღსაღებისთვის. შესაძლოა დროხთა დარჩა. ყველაზე უფრო სუსნაცაა ის მომი. არა მამა, ო კარგად დამკითხე არ მინდა სიკტრის სიმპირის მე მდგარმა აღსარება რომ თქვა აუცბა თქვენი. ხალი დამეხმარე და ეხლა მიდიება. კრისტიანი ხარ? დიახ. წამდა უფალი. ძველი გულით მიყვარდა იგივე ჯვარს ეცვა და იტვირთა ჩვენი ცოდნა. საიტუნა. აკეთამო. ვუშობდი ალბათ. არა ცოდოს. მე უბიწოვა როგორ ჩვილი ბავშვი ახალშობილი. ბოდას. ალბათ ალბათ ისგან აცალკა მოსვლი. არა მომეთვი რომ ქალი ეს სპექტაკლისი უშვენიერესი არსება ღვთისგან შექმნილი. მათ შეხება მუნც მინტურ ხელით ხო ცოდო არის? მათ ძილი დამანდელი. ზუკური რა ღირშია როგორ თვალთ მაქცო? ვარა. იქნებ ის ის პარო ხორცით არ იყურავდი სტომაქს მარკვაში. ანა რო ლოთობდი, არ ღრეობდი, ძილ ციყვაობდი. არა მორჩილიც იყო ალბათ. გადღედაღამეს უნდებოდა ხოლოდ ლოცვაში. სონდი იმიტომ რომ სიცივეს არ მომაკალე ჭავდი მხოლოდ იმას რაც შემხდებოდა ყოველ წუთს ყოველ წამს ჩემი მეგზური იყო მხოლოდ უფალ შიფსილს და მარხვას ნუაურებს შენ ერთმანეთში. კრეხელო სრუმო თუილით რა შეახციო სასუფეველო პანუს რას ამბობ რატომ ვიცრუებს სიკტილის ბოლო წუთებში? მას უმწიკო ხარ კრავივით უბიწო და უცოდვე. არა მაქს ერთი ცოდვა მძიმესი შემოთობელი. რა თქვი? ერთხელ ტაძარში შენიერ ხატებს პირდაღებული რომ შევსქეროდი. ბუზი უცნეო პირის ღრუში შემავიფრინდა. მა და მეც უგულურმა ძირს დააკუთხე. უნებლიე. და მე ამით ის კმაგ? ის რომ ცოდვილი ვარ ეკლესიაში გადავაკუთხე. კი მაგრამ როცა პირში ბუზი ვარდება ხომ არ აკუთხა? ჩვენ ვიკუთხებთ. საათ ის დაძორში. ო ეს რა არის? ღმერთმა შეგინდოს მამა პანო. მოინენია გემუდარე. ვინა ბადეულო ტაკი მასხარა. სისხლისგან თითქმის უკვე დაცლილი სულს ღაფავ კუდები. ოინე. მოიხსენე, მოიხსენე გულიდან ტვირთი. გაიხსენე, შენი ყველაზე მძიმე ცოლი. აი თუ არაფერი შენ არ გაწუხებს, აი გახსენე რომ აი ისეთი მნიშვნელო. კიო. აი. ბავშვობაში საყვარელ დედას მე ვამრაზებდი. შენ აღსარების ღირსი არა. უზიარებლად მკვდარ. გადი იქით. ურჯულო სასაფლაოსაც ველები მომიწვე ძალასულიერი სიმშვიდით მოყვებული რასაც მომიტრეს დევანდელი დემო მეცმე ძალასულიად მინდომი უეკნეც მინდასა ნება შენს როგორ მოვდო ქრისტეს ამიტომ მოწყალი ხარას მოყვებული დედა თუ ხედა მაგას ეცილებ შენ გემეს ადამიანმა ცუდად იცხოვრა. არასწორად. შეიძლება არ დარჩა არც ერთი ცოდვა, რომელიც მას არ ჩაედინა, მაგრამ თუ სიცოცხლის ბოლო წამს გულწრფელად მოინანია, შეიძლება მიეტევოს.
რაგანაც ღმერთი მიზეს კი ავეძებს, რომ დასაჯოს, რამეც საბაბს, რომ აცხობს. ადამიანო! აკი შენ არ აღიარე ქრისტე ჯვარცმა კაცობრიობის სოდვების მისატრევებდაც, და თუ კი შენ ცოდვა არ აგაქ, ფუჭი ყოფილა მაცხოვრის სისხლი დაღვი, რამე თუ არ არის კაცი, რომელმაც იცხოვრა და არა სოდა, რამე თუ შენ ხარ მხოლოდ უცოდვე. მე ვილოც ამ კაცის სულის გადასარჩენად. Thank you.